Global TV's American partner is Dakaweba, Finance Minister Alex Ronges, Ukanono Shemosaulebis, Legalization, Shesaslo Pactan Dakao Shirebit, Motsmisaki to Gumeuxesati, Aeroport Chickit House. Control is Palati Shestom, Arastori Formula, Arazusti Parametra, Global TV's Investitio Project, Shepa Sebashi, Matrisa Economist, Rezo Sagavarishuli. Soplio მემკვიდრეობის სიიდან განადგურების საფრთხის წინაშე მდგომი ძეგლების სიაში იუნესკო ბაგრატის ტაძრის რეკონსტრუქციის წინააღმდეგ. საერთაშორისო ორგანიზაციის წინასწარი დასკვნით რეკონსტრუქციის შედეგად ტაძარი მსოფლიო მემკვიდრეობის ნუსხაში შეტანისთვის აუცილებელ პირობას აღარ აკმაყოფილებს. მატრიცაში ხელოვნებათმცოდნეები გოგი ხოშტარია და თამარ ამაშუკელი. Ასეთი იქნება ჩვენი თემები დღეს, თუმცა დავიწყოთ თავიდან. Უკვე მე-6 საათია თბილისის საერთაშორისო აეროპორტში Global TV-ს ამერიკელ პარტნიორ სამართალ დამცველები კითხავენ. Alex Ronges-ი აეროპორტში დაახლოებით დღის 4 საათზე თვითმფრინავში ასვლის შემდეგ დააკავეს. დაკავებისას Ronges-მა მის ერთ-ერთ პარტნიორს მოკლე ტექსტური შეტყობინება გაუგზავნა, რომელშიც ეწერა, რომ მას ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. Ადვოკატები ბიზნესმენთან 1 საათიანი დაგვიანებით შეუშვეს. Ამასთან თითქმის 4 საათის განმავლობაში უცნობი იყო დაკავების მიზეზიც. Ხოლო საღამოს 8 საათისთვის გავრცელდა ფინანსთა სამინისტროს საგანგებო განცხადება, საიდანაც ირკვევა, რომ სამინისტრო Ronges-ით უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის შესაძლო ფაქტთან დაკავშირებით დაინტერესდა. Აეროპორტიდან პირდაპირ ეთერში TV9-ს კორესპონდენტს გიორგი მანჯავიძეს. გიორგი, გამარჯობა. Თუ არის რაიმე ახალი დამთავრდა თუ არა დაკითხვა, გამოვიდნენ თუ არა ადვოკატების ანუ თვითონ Ronges-ის შეხვედრა. Გოგი, გამარჯობა. ჩვენ აი ამ წუთებში მივიღეთ ინფორმაცია, რომ დაკითხვა წესით დამთავრებულია, დასასრულს უახლოვდება და სულ რამოდენიმე წუთში, წუთზე უკვე უნდა გამოიყვანონ ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული ბრალდებული იმ ოთახიდან, სადაც დაკითხვა მიმდინარეობდა. აი ჩემს უკან თქვენ არ ვიცი ხედავთ თუ არა კაცში ოთახს, სადაც რამოდენიმე საათის განმავლობაში კითხავდნენ ამ ადამიანს. Адвокатები მთელი აი ამ საათების განმავლობაში იქ იმყოფებოდნენ. როგორც ჩვენ გავიგეთ, მათ მოგვაწოდეს ინფორმაცია დაკითხვის განმავლობაში ორჯერ გამოცხადდა შესვენება და ბოლო მოწოდებული ინფორმაციის მიხედვით სულ რამოდენიმე კითხვა ჰქონდა დარჩენილი გამომძიებლებს. გიორგი, თავიდან Alex Ronges-ი დაკავებული იყო მოწმის სტატუსით. თუ არის რაიმე ახალი ინფორმაცია, ხომ არ გადაკვალიფიცირდა მის მიმართ წაყენებული პრეტენზიები, ხომ არ არის ის უკვე ბრალდებული ეჭვმიტანილი? Არა, გოგი, სტატუსი ისევე იგივეა, ისევე მოწმის სახით იკითხება. მე როგორც გავიგე, მას უბრალოდ ათავისუფლებენ. ყოველ შემთხვევაში ასეთი იყო ბოლო ინფორმაცია. გიორგი, ერთი საკითხი კიდევ. ფინანსთა სამინისტროს განცხადებაში აღნიშნულია, რომ Alex Ronges-ის დაკავების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი გახდა ის, რომ მან დეკლარაციაში არ მიუთითა თანხა, რომელიც მან თითქოს და რაღაც მნიშვნელოვანი თანხა, რომელიც მან თითქოს და დღეს საბანკო ანგარიშიდან მოხსნა. თუ გაქვს ინფორმაცია, ჰქონდა თუ არა დაკავების მომენტში Ronges-თან დიდი რაოდენობით თანხა? Დიახ, გოგი, ჩვენ ვესაუბრეთ ამ ადამიანის მეგობრებს, რომლებიც აქ იმყოფებიან თელედღის განმავლობაში და მათ განაცხადეს, რომ არანაირ მსგავსი თანხა მას თან არ ჰქონია, ფიზიკურად უბრალოდ ამდენ თანხას არ წაიღებდა. ეს ადამიანი არის ბიზნესმენი და მას ეს თანხა ანგარიშზე უზის. Დიდი მადლობა, გიორგი, ველოდები თქვენგან ბოლო ინფორმაციას. იმედი მაქვს, ადვოკატების გამოსვლის შემდეგ კიდევ გვექნება საშუალება, რომ ჩავერთოთ ეთერში და მათგან მოვისმინოთ უკვე დღევანდელი ამბების სხვა პერიპეტიების შესახებ. Ჩვენ კი განვაგრძობთ საუბარს კლავ Global TV-ზე, ამჯერად კი კომპანიის საინვესტიციო გეგმაზე, რომელიც კონტროლის პალატამ არამომგებიანად შეაფასა. სამი დღის წინ კონტროლის პალატამ Global TV-ის საინვესტიციო გეგმაზე საკუთარი დასკვნა გამოაქვეყნა. დოკუმენტის თანახმად, კომპანიის ბიზნეს გეგმა მოგებაზე ორიენტირებული არ არის. სხვა შემთხვევაში, პრინციპში, ამასთან დაკავშირებით პრობლემა არ შეიქმნებოდა. სამყაროში ბევრია ისეთი შემთხვევა, როდესაც კომპანია ჯერ თავის ბიზნეს გეგმას წერს, შემდეგ კი მიუხედავთ იმისა, რომ ბიზნეს გეგმა თითქოს ლამაზია, კარგია, მომგებიანია, ის აღმოჩნდება არამომგებიანი და კომპანია უბრალოდ კოტრდება. Თუმცა შემთხვევაში სრულიად საპირისპირო შედეგი მივიღეთ. კონტროლის პალატა არათუ დაეხმარა Global TV-ს, არამედ Global TV-ს ეგრეთ წოდებული არამომგებიანი გეგმა ბიზინა ივანიშვილისთვის არც მეტი არც ნაკლები 122 მილიონიანი ჯარიმის დაკისრების მიზეზი გახდა. თუმცა დღეს ექსპერტებმა აღმოაჩინეს, რომ კონტროლის პალატამ თავის გათვლებში უხეში შეცდომა დაუშვა. დეტალებით რეზო საყევარიშვილი, მატრიცის ეთერში.